მინდა გაგაცნოთ სილკთვის ახალი უფასო მომსახურება, საშინაო სკოლა. სკოლის გაცდენის შემთხვევაში, ან უბრალოდ გადამეორების მიზნით, მოსწავლეს შეუძლია შევიდეს საშინაო სკოლაში და მოისმინოს ყველა გაცდენილი გაკვეთილი. მე 11 კლასის მოსწავლეებს გვაქვს წინა საგამოცდო პერიოდი, რაც და ამაში ხელს მიწყობს სოციალური საშინაო სკოლა, რათა უკეთესად მოემზადო გამოცდებისთვის. როდესაც სკოლის გაცდა მიწევს გარკვეული მიზნების გამო თავ სოციალური საშინაო სკოლას და უსმენ გაკვეთილებს, ამ დროის განმავლობაში დრო არ შემხელს და შემიძლია ერთი და იგივე გაკვეთილი რამოდენიმეჯერ გადავახვიო და განსაკუთრებით მეხმარება ჰუმანიტარულ საგნების მომზადებაში. მე თემოკავა ვარ მეორე კლასში, როცა სკოლა და ბროდა საშინაო სკოლას დავარ და მეცადინონ ინგლისურს. სილკთვის საშინაო სკოლაში აბსოლუტურად ყველაფერია, რაც მოსწავლეს განათლებისთვის ჭირდა. სრული სასკოლო პროგრამა პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით. უბრალოდ ჩართეთ სილკთვის. მე ვარ კესო და ვარ მე-6 კლასის მოსწავლე. როდესაც დავალებებს მეცადინეობ ხშირად ამაში მეხმარება სილკნედის საშინაო სკოლა. მე მეცადინეობ საშინაო სკოლის მეშვეობით მათემატიკას, ინგლისურს და სხვა საგნებს. მე ლაზარე ვარ. მე სწავლობ მე-5 კლასში და საშინაო სკოლის დახმარებით მე ვიგებ ძალიან ბევრ რამეს. საშინაო სკოლის დახმარებით მე ვაკეთებ მათემატიკას, ქართულს, ინგლისურს და ჩემი კლასეებიც მისი დახმარებით მეცადინეობენ. მენიუში მოძებნეთ საშინაო სკოლა, აირჩიეთ სასურველი კლასი, საგანი და გაკვეთილი, რომელსაც პროფესიონალი პედაგოგები ჩაატარებენ თქვენთვის სასურველ დროს. მე ვარ ლევანი, 15 წლის და ან ძალიან ხშირად ვისწავლ სკოლის გაცდენა, იმიტომ რომ ცდავდივარ ცეკვაზე და გასწავლებზე როდესაც მივდივარ ჩემი პროგრამას. და როდესაც ჩამოვდივარ, საშინაო სკოლა ძალიან მეხმარება, იმიტომ რომ ვირჩევ სასურველ საგანს და ვაგრძელებ იქიდან სადაც გავჩერდი წასვლამდე. და ხანდახან გვაქვს აღდგენები. Да, ну, сашинау школа ძალიან მეხმარება, რომ არ ჩაუჩო და აღვადგინო მას ჩემო კოლექტივთან ერთად. სილკთვის საშინაო სკოლა. ინდივიდუალური განათლების სისტემა.